გინდა გამომწერები ორჯერ უფრო სწრაფად გაიზარდოს ნული ლარის დახარჯვით? მაშინ ამ სტრატეგიას უნდა მიაწვე. რატომ უნდა ეკაჩებოდა შენი ბიზნესის განვითარებას მარტო, როცა შეგიძლია სხვები დაიხმარო? ბრენდი ნულიდან დღე 26, ამ ეტაპზე 10360 გამომწერი. კოლაბორაცია არ არის უბრალოდ სხვის ვიდეოში გამოჩენა. ეს არის ნდობის გაზიარება და ორგანული ზრდა. აი სამი მიზეზი, რატომ არის კოლაბორაციები საუკეთესო ბიზნეს ინსტრუმენტი. ოღონდ აუცილებლად გაითვალისწინე გაფრთხილება, რომელსაც ცოტა ხანში გეტყვი. პირველი, უფასო წვდომა ახალ აუდიტორიაზე. რეკლამაზე თანხის დახარჯვის გარეშე გადიხარ არაგამომწერ აუდიტორიაზე, რომელიც შენს ნიშაშია. მეორე, ხალხი უფრო მარტივად გენდობა, რადგან მათთვის სანდო ადამიანი გიწევს რეკომენდაციას. მესამე, ორი ადამიანი ერთად ქმნის უფრო კრეატიულ ვიდეოს, რაც უფრო მრავალფეროვანს ხდის შენს კონტენტს. და გაფრთხილება. ფრთხილად იყავი, ნუ გააკეთებ კოლაბორაციას უბრალოდ კოლაბორაციისთვის. დარწმუნდი, რომ არჩევ ადამიანს, რომელთანაც გაქვს საერთო ღირებულებები და საერთო მიზნობრივი აუდიტორია. რატომ? პირველი, შენი ბიზნესის რეპუტაცია ამაზე დამოკიდებული და მეორე, შენ არ გჭირდება შემთხვევითი გამომწერები, რომლებიც არასდროს იყიდიან შენს პროდუქტს. იდეალური იქნებოდა კოლაბორაცია, რომლებიც არ არიან ერთმანეთის ზუსტი კონკურენტები, არამედ უბრალოდ ავსებენ ერთმანეთს და გადიან ერთ და იგივე აუდიტორიაზე. მაგალითად, საქორწინო კაბების მაღაზია და ქორწილების ორგანიზატორი, ან ნუტრიციოლოგი და ფიტნეს ინსტრუქტორი, ან ბავშვთა ფსიქოლოგი და საბავშვო სათამაშოების მაღაზია. თუ გინდა ამ სერიებს უყურო სწორი თანმიმდევრობით და არ გამოხრჩეს შემდეგი სერიები, მომწერე პირადში სიტყვა ნულიდან.